ფეხბურთის სატრანსფერო ბაზარზე დღეს დომინირებს ასტრონომიულად მაღალი კალიბრის მოთამაშეების ცნება. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც სუპერვარსკვლავი უარს ამბობს განახლებულ კონტრაქტზე ან კლუბის მიერ დაუფასებელი ახალგაზრდა მოთამაშე იცვლის გუნდს. შედეგად კი ახალგარემოში ნამდვილი ლეგენდები ხდებიან და უკვდავ მემკვიდრეობასაც ტოვებენ. დღეს მოგიყვებით ხუთ საფეხბურთო ტრანსფერზე, რომელიც 5 მილიონ ფუნტ სტერლინგზე იაფიდაჭდა, ხოლო მოთამაშეებმა იმაზე მეტი გააკეთეს, ვიდრე მატჩი გადაიხადეს. Patrick Vieira, 3.5 milioane puncte, Milanidan Arsenalshi, transferis tarighi 1996 წელი. Patrick Vieira ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო ნახევარდაცვის მოთამაშედ, რომელიც ამშვენებს თავის თაობას. Ის ახლახანს შეიყვანეს პრემიერ ლიგის დიდების დარბაზში და ითვლება არსენალის ერთ-ერთ უდიდეს მოთამაშედ. ვიერამ ვერ შეძლო სასტარტო ადგილის დამკვიდრება დიდებულ მილანის გუნდში, რამაც გამოიწვია მისი წასვლა. Არსენალი კი იმ დროს შენების პროცესში იყო და მანაც დაიწყო თავისი მემკვიდრეობის გამტკიცება. Საბოლოოდ გუნდის კაპიტანიც გახდა და სამჯერ მოიგო პრემიერ ლიგის ტიტული. Alessandro Del Piero, 421.000 ფუნტი, Padova და Juventus-ში. Ტრანსფერის თარიღი 1993 წელი. Del Piero-მ კლუბში 19 წელი გაატარა. ჩაატარა რეკორდული 7-5 მატჩი და ასევე ფლობს რეკორდს როგორც ყველა დროის საუკეთესო ბომბარდირი 290 გოლით. Მისი გავლენა არ შეიძლება გადაჭარბებული იყოს. ფაქტი, რომ Juventus-მა შეძლო სერიას 6-ჯერ მოგება, იტალიის სუპერთასის 4-ჯერ და UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე გამარჯვება 1995-96 წლებში, ამის დასტურია. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო მისი კლუბისადმი ერთგულება. Ეს იყო ტესტირება, როდესაც Juventus-ი სერია B-ში დაქვეითდა. კლუბი დატოვეს ისეთმა ცნობილმა ფეხბურთელებმა, როგორებიც ზლატან იბრაჰიმოვიჩი და ფაბიო კანავარო არიან. თუმცა Del Piero-მ არ აირჩია ბებერი ქალბატონის მიტოვება და კლუბი შემდეგ სეზონში სერია A-ში გადაიყვანა. Juventus-ის წარმატებას შეტანილი წვლილიდან გამომდინარე, Alessandro Del Piero გუნდის ერთ-ერთი პირველი სახეა. Raúl, უფასოდ, Atletico Madrid-დან Real Madrid-ში. Ტრანსფერის თარიღი 1992 წელი. Raúl-მა დატოვა Madrid-ის Atletico-ს ახალგაზრდული აკადემია 1992 წელს უფასო ტრანსფერით. ამის გამომწვევი მიზეზი ის იყო, რომ Atletico-მ ახალგაზრდული აკადემია დახურა ხარჯების შემცირების მიზნით. ეს გადაწყვეტილება მატრასებს ძვირი დაუჭდათ, რადგან Raúl-ი გახდა ერთ-ერთი ყველაზე ნაყოფიერი თავდამსხმელი მსოფლიოში. Თანაც ესპანელი Atletico-ს დერბის მეტოქე Madrid-ის Real შეუერთდა. ამის შემდეგ დანარჩენი უკვე ისტორიაა. Real-თან ერთად Raúl-მა 6-ჯერ მოიგო La Liga და 3-ჯერ UEFA-ს ჩემპიონთა ლიგა. 323 გოლით ის ასევე არის კლუბის ისტორიაში მესამე საუკეთესო ბომბარდირი. Robert Lewandowski, უფასოდ, Dortmundis Borussia-დან Munchenis Bayern-ში. Ტრანსფერის თარიღი 2014 წელი. 2014 წელს Dortmund-ში კარიერის გამსაზღვრელი ტიტულების მოგების შემდეგ Lewandowski შეუერთდა Munchenis Bayern-ს თავისუფალი ტრანსფერით. ეს ნაბიჯი მოულოდნელი და შოკისმომგვრელი იყო Dortmundისა და ფეხბურთის ბევრი გულშემატკივარისთვის. Თუმცა Bayern-ში გადასვლა მას დაეხმარა დღევანდელი სტატუსის ერთ-ერთი საუკეთესო თავდამსხმელის გამყარებაში. Robert-ი Dortmund-ში ბევრმა მოღალატე შერაცხა და მიუხედავად ამისა ეს ტრანსფერი ფეხბურთის ისტორიაში დღემდე ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულად და ნაყოფიერად ითვლება. Eric Cantona, 1.2 მილიონი ფუნტი, Leeds-დან Manchester United-ში. ტრანსფერის თარიღი 1996 წელი. Leeds-ის გუნდთან და სამწვრთნელო შტაბთან დაძაბული ურთიერთობის შემდეგ Eric-ის ტრანსფერი Manchester United-ში Leeds United-ისთვის კარგ გარიგებად განიხილებოდა. თუმცა მისმა ჩასვლამ ახალ გუნდში მოედანზე მის არასტაბილურ და აგრესიულ ქცევასთან ერთად მისი შელახული რეპუტაცია უფრო მაღალ სიმაღლეზე აიყვანა. გულშემატკივრებმა კი მალევე შეიყვარეს მისი კონფრონტაციული ხასიათისა და თამაშის დომინანტური სტილის გამო. Man Manchester United-თან ერთად 4-ჯერ მოიგო პრემიერ ლიგის ტიტული. Გარდა ამისა, საკულტო ფიგურა გახდა არა მარტო Manchester-ის, არამედ მთლიანად ინგლისის მოსახლეობისთვის. Შეიძლება ითქვას, რომ ინგლისურ ფეხბურთში თანამედროვე სტანდარტებს საფუძველი Eric Cantona-მ ჩაუყარა, რადგანაც ფრანგი თავდამსხმელი იყო პრემიერ ლიგის პირველი მსოფლიო დონის სუპერვარსკვლავი, რომელმაც თავისი ქარიზმითა და შეუპოვარი ხასიათით მსოფლიო ფეხბურთი მოიცვა.